ცნობილი ინდოელი მსახიობი გაურავ ჩოპრა ხულოს მუნიციპალიტეტს ეწვია. მსახიობმა თხოვნა სოფელ ქედლებში მცხოვრებ 14 წლის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ლელა ჯორბენაძეს შეუსრულა და აჭარაში მისანახავად ჩამოვიდა. ბოლივუდელი მსახიობი ხულოში ვიზიტის ფარგლებში მაღალმთიანი აჭარის კულტურას და ტურისტულ პოტენციალს გაეცნო. Feels like a dream even more because ჩემი როგორც მსახიობის მოვალეობაა მაყურებელთან ახლოს ვიყო. ის რომ დღეს ამ ზღაპრულ გარემოში აღმოვჩნდი, სწორედ ამ საოცარი გოგონას დამსახურებაა. იშვიათია ბუნება, სადაც მთა, მზე და ღრუბელი ერთდროულად გახვევია გარს. გუშინ ზღვაც ვნახე, თუმცა ჩემთვის მთა უფრო რომანტიულია და ღრუბლების ზემოთ დავფრინავ. ვფიქრობ, რომ საქართველოში ჩემი ვიზიტის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია აჭარაში სტუმრობა. აქაურობას ყოველთვის სასიამოვნოდ გავიხსენებ. ბუნების გარდა აქ შესანიშნავი კერძები და ფოლკლორი გაქვთ. ძალიან მიყვარს ეს მსახიობი, ძალიან ბედნიერი ვარ. სერიალი ორი მსახიობი, ორი ბედიდან მიყვარდა მისი პერსონაჟი და სინამდვილეშიც ისეთივე კეთილი, გულთბილი და ძალიან კარგი ადამიანია.